თუ დავხატავთ ესეთ მარტივ პეიზაჟს. არ დაგოცოთ გამოიწეროთ ჩემი არხი დაჭიროთ სამის კილოს და თქვენი ნამუშევრები გამომიგზავნეთ ერთ-ერთ მისებულ ფეისბუქის გვერდზე. ხატავ ესეთ. თეთრად. გულს. ცოტა ნაცრისფერებს. ამ ნაცრისფერით გავაკეთებ აი ეს ფერებს. ესეთი ფუნჯით ავიღებ წითელს, შევურავ ცოტა ლურს, თეთრს, ეს დავამატებ. და დავსვავთ ეს წერტილს. დღეს ამით გემში დაბებით. მომავალ შეხვედრამდე.